საშიშროება ვაშლი ჯვრის ფერდზე, მაჭავარიანის ქუჩაზე ახლად რეაბილიტირებულმა გზამ თბილისში მოსულ უხნალეკს ვერ გაუძლო და ბეტონის ჯებირი დაზიანდა. გზის მშენებლობა ორი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა და რამდენიმე თვის წინ გაიხსნა. მშენებლობის დასრულებამდე სპეციალისტებმა არაერთხელ მოუწოდეს დედაქალაქის მერიას ხარისხიანად შესრულებულიყო სამუშაოები და გათვალისწინებული ყოფილიყო დასკვნები იმის თაობაზე, რომ ტერიტორია მეწყერ საშიში ზონაა. ახლა სპეციალისტები ისევ საფრთხეებზე საუბრობენ და ამბობენ, რომ მაჭავარიანის ქუჩაზე ახლად რეაბილიტირებული გზა კიდევ ერთ უხნალეკს უბრალოდ ვერ გაუძლებს. ჟანა აკოფაშვილი ესაუბრა სპეციალისტებს. ჟანა, რამდენად დიდია საფრთხის მასშტაბი ვაშლი ჯვრის ფერდზე და რა პრევენციული ზომები არსებობს საფრთხის თავიდან ასაცილებლად? დიახლისის ფერდზე მუხრან მაჭავარიანის ქუჩაზე ახლად რეაბილიტირებულ გზის მონაკვეთზე ბეტონის კედელი დეფორმირებული და დაბზარულია. ამ პროცესებს ხელი თბილისში 29 აგვისტოს მოსულმა უხმანალექმა შეუწყო. მოქალაქეების მიერ მობილური ტელეფონებით გადაღებულ კადრებში სტიქიის დღეს კარგად ჩანს, თუ როგორ არის დაფარული საავტომობილო გზა მიწით და წყლით. სტიქიის დღეს უხმანალექმა ვაშლი ჯვრის ფერდიდან საავტომობილო გზაზე გზის სავალ ნაწილზე ქვიშახრეში ჩამოიტანა, რის გამოც რამდენიმე საათის განმავლობაში შეუძლებელი იყო მუხრან მაჭავარიანის ქუჩაზე საავტომობილო გადაადგილება. სპეციალისტები თბილისის მერიას მოუწოდებენ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ საუბარია დამეწყილ ზონაზე, ვაშლი ჯვარზე, იმოქმედონ რაც შეიძლება დროულად, რადგანაც მათი განმარტებით ყოველი უხვინალექის და წვიმის დროს მონაკვეთზე მათი განმარტებით მოძრაობა მოქალაქეებისთვის სახიფათო იქნება. ეს არის გზა, რომელიც მუდმივად იქნება, ესე იგი, დამოკლეს მახვილი ყოველთვის და მუდმივად უნდა მიაქციონ ყურადღება. ნებისმიერი აი ესეთი მითუმეტეს ასეთი კლიმატური პირობების შემთხვევაში. იმიტომ თვითონ ბატონი კახიც იქ იყო და იცის ამ პრობლემის შესახებ. ეხლა რატომ მივიდა იქ? არა, ფაქტობრივად ვარცოფული, როცა ნაკადი წამოვიდა მშალ ხელში, ხებში წამოიღო ეს მთლიანი მასა და დაიწყო იმასთან დინება. მწყალმა საერთოდ ხომ უნდა წავიდეს? ახლა თქვენი კედელი შეარჩენებს, იქ ციცაძის გაკეთებული კედელი, რა ქვია იმას, თუ რაშია საქმე, ხო? და შესაბამისად დეფორმაცია მიიღო იმ კედელმა. დეფორმირებული რას ნიშნავს? ის აქვს დარღვეული, აქვს ფაქტობრივად ერთიანი სტრუქტურა კედელს და პრობლემატურია, ხო? საბურთალოს რაიონში მუხრან მაჭავარიანისა და მარშალ გელოვანის ქუჩების დამაკავშირებელი ახალი გზა რამდენიმე თვის წინ გაიხსნა. მონაკვეთზე სამშენებლო სამუშაოები დაახლოებით ორი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა და ამ პროექტისთვის თბილისის მერიდან რამდენიმე მილიონი ლარია დახარჯული.